Vaccinații se ceru epaze, mis mișnul epaze, oul de gur regim și s-au brăbt pe urs. Obit magali tepze de șem trobz, eram hala upirate soba, cu zim coran, sada tatăl tarau de nebaris magali de supirate soba, upirvele se ciclile în obis meciune, plis dabel coeficient ce ai să aibă. Vaccinații unde ți-a halistes, heli unde și îți o să amași cu ala srole de certul pe aris mișnul ovani. Pasul cu plieni companie, pe amest gurzul open, te scoate sua gzeps pe ul open. Sam dițin odată să vă lovisim hrăden activ, robac ideu promișnul ovani, de trăs ideu ert magali ce mă gândesc. Romelic, cargi și s-a zăblăbat țari, stea în altul, ma tu s-a risc cargi, mi-a țat razgeg mas. Imunizații sunt procese, mă sahle obis, medii chartul obis, tu stea tempi, scazer, dismiznit, ce e hospital se urgire de tatăl, mă sahle obis, ali zbolom, te echime piste anișule, pișe să avem si laboratoriul, da instrumentul cu obis, ma ciuri, stuire trei repuli, computerul, tomografii, servis, udstat, procent, ani pasta clepit, stava sub simetie, artac certebat, da auțivat ca e ketept atras, da stori de achident, da uitați, sau pars, imunizații sunt proiect, ci chartul. Lopit, Natia Cicomata, Gio Hospital, strategia uliganutarepis, departamentul de schemzolantă, Romel, studia și Mokui, de cauza Natia Mogesan, Lopit, Madlopa, Mistrom, Harčmentan, Tata, Conero, Nomer, Irvel, Temazev, Saubrop, Trat, Dreisa, Twis, Olastus, actual, Rumda, Iros, Irvel, Rikši, Gio Hospital, Si, Chartul, Simulizații, Procesianul, Masak, Samstrel, Cabinete, Beclin, Kepši, Sad, Ramdeni, Romel, Region, Epši, Dogur, Mitis, Sam, Shao, Procesida, Raikik, Mepo, Ahlas, Mamalas. Ce hospital se mogă să ne bat regionul Excelia, da operereps regiune și este armut chinelie, s-a catolos hut regiun și. Da, practicul a hut tive regiun și ce învață de imunizații servis, da imunizații servis și chartulia ce hospital. Am etapse, ți-am meditat să se vuleba, da practicul a catolos și ar se buli că la vaccinit mintinare, opciun să-l și vaccinația, este are AstraZeneca, Pfizer, da cinuri vaccine, bi Sinovac și Sinopharm. Am etapse, chartulia, procurs mugă să ne ți-am meditat să se vuleba. Uți imunizații în cabinet, da, uți de hutmeti am trei brigade, da, uți ce ni se xelis parcle și musahureba, scobol triura tema de ba. Imunizații în cabinet, bige, hospital, se xel, da, mi-te dava nozoro, hvalați, practiculat, uți imunizații în cabinet, scoate spa clinica și da, ima de ba, da, Pfizer, imunizația zic, ca să regiune și da, zalia mi-și nolovania. Esma, tu ești frizez, ai interes, absolut, zic, ce de ba, hai, doze, mi-tu respir, da, pe nici nu-ți mai strâm, hai, s-a registrat, eu pangere pe icne, mai ce ori sub guriz, da, mi-am și eu zriat, s-a registrat. Regiune și. Da, logor mi-i dis procesi. Homer copil era mega artul, era mega activ, uri, aris, musahle, oba, rasa, ciro, pe bica cu timp, sutru, prometi, adamiani, aitras. Procesul ძალიან აქტიურად მიმდინარეობს და მინდა სიამაყით აღვნიშნო რომ ეს ზოგადად საქართველოს ეს ტენდენცია რომ ბოლო ერთი თვის მანძილზე გაიზარდა როგორც მომართვიანობა იმუნიზაციის სერვისი და ჩვენს ქსელშიც ბუნებრივია გაცილებით მომატებულია მომართვიანობა იმუნიზაციის სერვისზე და ბოლო ერთი კვირის განმავლობაში კი ჩვენ რაც დაიწყეთ ფაიზერთ იმუნიზაცია ორშაბათიდან ჩავერთეთ ჩვენ ფაიზერთ იმუნიზაციის პროცესში განსაკუთრებით გააქტიურდა და ძალიან მაღალია მოთხოვნა მე მოგახსენებთ რომ ჩვენ ვოპერირებთ რეგიონებში ხო და ძალიან სასიამოვნოა, როდესაც რეგიონებში არის ძალიან მაღალი აქტიურობა და ეს იმას მიანიშნებს, რომ მოსახლეობას აქვს სურვილი, რომ ჩაერთოს და ჩვენი მოვალეობა, რომ ადგილზე მივაწოდოთ იმუნიზაციის სერვისი და მაქსიმალურად ხელმისაწვდომი იყოს იმუნიზაციის სერვისი მათთვის სასურველი ყველა ვაქცინით ადგილზევე რეგიონებში. Când am văzut că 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 am văzut Mugă să ne patrum, căci tot sectorul este rol, italian, didi, nici nu lovania, ce antați pe roșii, s-a dat tot musta exi procente, practic, la servicii, bismul sau de blebi, arian, căci tot sectorul este. Dar bune privire, ce hospital, sit, rugurți, Erzo compania, Italia magali socialuri pasoți care vă lupit cam mult ceva. Dar practicul a chartului vart o elami martule pași. Esaris, rugurți, prevenția, dar va devenit imunizații parglepsi, ASV, urnaloba, da, ASV, post-coviduri, sindrome, bis ASV, martva. A când am gamut din are, ce stil optrom, maximal urat, ceaver, tot imunizații servicii, deci avahalis, tot beneficiare, bici, am imunizații servicii, romul martvia noba, ide vă progaizartos, da, și ASV, cu atât, dava anose, da, și opmenit pagheti, sa motivație barate, imunizații servicii, ceartuli beneficiare, bici, isa pacientele, romule, bici,
ჩაი დარებენ ვაქცინაციას ორივე დოზის ფარგლებში და მომართავენ ჩვენ ქსელს ნებისმიერ სამედიცინო დაწესებულებას და არ აქვს მნიშვნელობა მათ სად ჩაიტარეს იმუნიზაციის სერვისი შესაძლებლობა ეკნებათ რომ ისარგებლონ დაინტერესება არ არის ის რომელზეც თქვენთან ჩვენ განკუთვნილი იმუნიზაციის სერვისის ნებისმიერ დაწესებულებაში სადაც მათ აქვს სრული ვაქცინაციის კურსი ჩატარებული ანუ ორი იმუნიზაციის ასე ვთქვათ ეტაპი ჩატარებული ეკნებათ შესაძლებლობა რომ ისარგებლონ ნებისმიერ მათთვის საჭირო სამკურნალო და დიაგნოსტიკურ პროცედურაზე 30%-იანი ფასდაკლებით მათ შორის მაღალტექნოლოგიურ კვლევებზე. თქვენც ახსენეთ, რომ ჯი ჰოსპიტალსი ჩართულია ყველა მიმართულებით, მათ შორის მაშინ, როდესაც გაზრდილი გვაქვს დღეს ინფიცირების შემთხვევები და მომართვიანობაც შესაბამისად არის მომატებული, აუცილებლად უნდა კითხოთ, რამდენად დატვირთული არის ქსელი და რამდენად დატვირთული არის კლინიკები COVID პაციენტებით, მითუმეტეს რომ რამდენიმე დღეს წინ ჯანდაცვის სამინისტრომ გეგმიურ ოპერაციებზე გამოაცხადა რომ დროებით შეჩერება მოხდება იმისთვის რომ არ იყოს დატვირთვა სხვა მიმართულების თქვათ პაციენტების ხრიდან საწილ ფონდისა დღეს რა პროცენტი არის დატვირთული ჯი ჰოსპიტალსის და რა რესურსი გაქვს თავისუფალი დარჩენილი პრაქტიკულად მინდა გითხრათ რომ ამ ეტაპზე ხუთი დაწესებულებაა ჩართული ჩვენი ხუთი დაწესებულებაა რეგიონებში ჩართული კოვიდის მართვის პროცესში სტაციონარული დაწესებულებები მაგრამ ასევე მინდა გითხრათ რომ ჩვენ მონაწილეობთ ამბულატორიული პაციენტების მართვის პროცესშიც და ონლაინ კლინიკები პრაქტიკულად ჩვენი ამბულატორიული ქსელი ონლაინ რეჟიმში უწევს მომსახურებას რეგიონის მოსახლეობას რომელთაც ამბულატორიული სერვისი საჭიროებად ყოველდღიურად ერთვება მაგალითად გუშინ ჭიათურის სამედიცინო ცენტრი ჩაერთო პაციენტების მართვის პროცესში ჯი ჰოსპიტალსის საწოლ ფონდის 1/13 პრაქტიკულად მობილიზებულია COVID პაციენტების მკურნალო უკვე მობილიზებულია და პრაქტიკულად ჩვენ ვოპერირებთ ისეთ რეგიონებში სადაც განსაკუთრებით მოგეხსენებათ რომ თბილისის და აჭარის შემდეგ ძალიან მაღალია ავადობის COVID ინფიცირებულთა რაოდენობა იმერეთის და კახეთის რეგიონში ჩვენ ორივე რეგიონში გვაქვს COVID საწოლები და პრაქტიკულად არის დატვირთული თუ არ ჩართვით ჭიათურას რომელიც გუშინ ჩაერთვა და ამ ეტაპზე გუშინ უკვე საწოლფონდის ნახევარი და მინდა სიამაყით აღვნიშნო რომ რეგიონის მოსახლეობას რომელთაც ძალიან ესაჭიროებათ იგივე იმერეთში კახეთში ჩვენ სრული დატვირთვით ვართ ჩართულები მაგ რესურსებსაც მათ შორის ჩაჭერებელია რესურსი არსებობს და თუ საჭირო იქნება არც ეს ჯი ჰოსპიტალსი გააგრძელებს ასევე საწოლების მობილიზებას შემდგომი მართლაც რომ ხელმისაწვდომობის პრობლემა არ შექმნათ ქართულ პაციენტებს. ჯოლტას იყო ერთ-ერთი პირველი, ვინც სწორედ აი დისტანციური მკურნალობის რეკომენდაციების რეჟიმით დაგეგმა და შემდეგ შენერჩუნდა კიდე ძალიან ბევრ კლინიკაში არ ამხოლოდ COVID-თან დაკავშირებით ტელემედიცინა. რამდენად აქტიურად გამოიყენება დღეს მომხმარებლების მხრიდან და რამდენად აქტუალობა დაუბრუნდა, აი როგორი არის დინამიკა ამ ნაწილში. როგორც მოგახსენეთ, ამბულატორიულ რეჟიმში მკურნალობა მიმდინარეობს COVID ინფიცირებული პაციენტებს სწორედ ონლაინ რეჟიმში მათ რომელთაც ჰოსპიტალიზაცია არ ესაჭიროებათ და ეს დღეს ძალიან აქტუალურია მაგალითად ჩვენი გურჯაანის ამბულატორიული დაწესებულება მთელი კახეთის რეგიონს უწევს ონლაინ რეჟიმში ყველა COVID ინფიცირებულს კახეთის რეგიონში ზედამხედველობას და სწორედ ეს ის კლინიკა რომელიც ძალიან სადაც ეს ტელემედიცინის მიდგომები გამოყენებული იქნა და რომელმაც ძალიან პოპულარობა მოიპოვა საქართველოში და მინდა გითხრათ რომ ძალიან მაღალია დატვირთვა და მინდა გითხრათ რომ აქტიურად ავართ ამ მიმართულებაში წარმოდგენილი და პრაქტიკულად წარმოდგენილი ვართ სხვადასხვა რეგიონებში მათ შორის სამცხე-ჯავახეთში აი ამ კახეთში და პრაქტიკულად კახეთის რეგიონს ჩვენი კლინიკა ონლაინ ტელემედიცინის საშუალებით უწევს COVID ინფიცირებულ პაციენტებს მეთვალყურეობას თუმცა მინდა გითხრათ რომ ტელემედიცინის სერვისების განვითარება ჩვენი ქსელის ერთ-ერთი პრიორიტეტია და ეს არ ეხება მხოლოდ და მხოლოდ COVID ინფიცირებულ პაციენტებს ეს არის ასე ვთქვათ ის მიდგომები რომელიც გვინდა რომ განვითარდეს ქსელში და ინერგოს საქართველოში იმიტომ რომ ტელემედიცინა ის მიმართულება რომელიც ადგილზე რეგიონებში ხელმისაწვდომს ხდის ძალიან ბევრ სერვის, რომელზეც რეგიონის მოსახლეობას როგორც წესი არ აქვს ხოლმე ხელმისაწვდომი. დარწმუნებული ვარ, რომ როგორც კი შესაძლებელი იქნება მითუმეტეს პანდემიის მართვის რეჟიმში დაბრუნების პარალელურად ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი იქნება. გისურვებთ
bevr stumars atristvis mosulstan ancheba nakle patsients covid infitsirebuls madlobamit rom iqavit chventan ertat Natia Chekhovani Chekhov hospitalis strategiuli ganutarebis departamentis khemzvaneli kstomrobda sakmentilas etershi sakmentilas am sezonis bolo etershits bevr svisaobrobt koronaviruse darchenil natsilshi tumsa es istroa rotsa gvaqs shesadzeloboba rom avitsrat da autsebot unda avitsrat meti adamiani rom pandemiam chven tuzvirpasi adamianebis sisxle saptxe ar sheoqnas ekonomika mori bjerze ar gachertes da ugiturs crezi și câteva ori te-a lărat moștet. Am tot mai